Italiana. Sì. Da Sabaldina. Ah, muove, merenda. Ceto peri chem peria chatsali rake is amet ametistos per Ma guarda,
ეს საჩვენებს ახლა ასო საჩვენებს ამ დღესაც საუზ ქეიფი უხდება ხალხ ამ და ეს იმდენად ხოლდება მეგონია
დიდი მადლობა ურები განსაკუთრებით ხელნაკეთი აქსესუარები და მისამაგრები და ორგანიზატორებს შევქებ მე საქმეს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ორგანიზებული ღონისძიება. ძალიან ხშირად დავდივარ სახალხო ფესტივალებზე და აი ეს არ ვარ განებივრებული ესეთი კარგი ორგანიზებით, რაც თქვა მოწესრიგებული. ანსამბლი გორდელა პოპულარული გახდა ერთ-ერთი სიმღერით აყვავებულ არაბზე დეკა და აი გიორგის ბიძა გახლავთ რესტორანთ ელფუჯა უცილავრი. სხვადასხვა ჩვენ ყოველთვის ციტირებთ ხოლმე ვისი ტექსტია, ვისი მუსიკა, აი აქაც კი ყოველ კონცერტზე წერთ რომ მაინც არ დაგვავიწყდეს, რადგან ეს ერთგვარი პატივის ცემა როგორც მუსიკოსის, კომპოზიტორის Yeah.
Moments. Okay, come on.